ბატონო კახა, თქვენ იყავით ხო დღევანდელ შეხვედრაზე? პრეზენტაციის დასრულების შემდეგ დარჩათ თუ არა შთაბეჭდება, რომ რეალურად გაიხსნა პოლიტიკური ველი ყველა პოლიტიკური პარტიისთვის, ვინც კი არსებობს საქართველოში? დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის. მე ამის იმედი მაქვს, პოლიტიკური ველის გახსნა ირაკლი ამის რაღაცა პირველი ნიშნები ჩანს, თუმცა პოლიტიკური ველის გახსნა ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული. და ერთი წელიწადი მე ვთქვი კიდევაც, რომ ამ გზით უნდა ვიაროთ. პოლიტიკური ველის გახსნა არის ის მაგალითად, რომ იყოს მედია თანაბარ სასტარტო პირობებში ჩააყენოს მედიამ პოლიტიკური სუბიექტები. ველის გახსნა არის ის, რომ დაფინანსება მარტო ორ პარტიაზე არ უნდა ნაწილდებოდეს და კიდე ბევრი რაღაცა არის ველის გახსნა. და მე იმედი მაქვს ახლა, რომ გითხრათ, რომ ამაში დარწმუნებული ვარ, სამწუხაროდ არა ვარ ასეთი ოპტიმისტი, მაგრამ ერთი წლის მანძილზე ყველა გავაცნობიერებთ, რომ რაც უფრო ველი იქნება გახსნილი, მით უფრო დაცული ვიქნებით იმ ტიპის კრიზისისაგან, რაც 20 ივნის ჩვენ მივიღეთ რუსთაველის გამზირზე. ეს იყო დაკეტილი ველის შედეგად მიღებული. აქვე გავიმეორებ მე ხა იქ თქვი ერთი ნეგატივი და ორი პოზიტივი, რაც დღევანდელ დღეს ახლდა. ნეგატივი რა იყო? ძირითადად ნეგატივი იყო ის, რომ ძალიან დაგვიანდა. ჩვენ მართლაც ძალიან დიდი ხანი არის ამას ჩავჩიჩინებდით ხელისუფლებას და ხელისუფლებას, რომ ჩვენთვის ცოტათი მაინც ყური დაიგდო, ჩვენ გადავრჩებოდით აი ამ ტრაგედიას, რაც რამოდენიმე დღის წინ დაატრიალდა. და მანამდე სხვათა შორის ეს წინა ხელისუფლებასაც ეხება, წინა ხელისუფლებასაც რომ მიიღო პროპორციული სისტემა, შეიძლება საერთოდ აგვისტოს ომს გადავრჩენილი ყავით და ძალიან ბევრ უბედურებას. მაგრამ ნუ დღეს ეს იქნა გაკეთებული და ორი დიდი პოზიტივი არის, რომელიც გარდა იმისა, რომ ეხლა ამ კრიზისის განმოხტვა ხდება, რაც 20 ივნისის შემდგომ შეიქმნა, არის ორი ძალიან დიდი ისტორიული გარღვევა. პირველი, 30 წლის წინ ბალტი, აი საბჭოთა კავშირში იყო 15 რესპუბლიკა და გაიყო ორი გზა წავიდა. სამი რესპუბლიკა ბალტია შევიდა ევროპაში და შექმნეს მრავალპარტიული პარლამენტები და კოალიციური მთავრობები. 12 რესპუბლიკაში დარჩა საბჭოთა კავშირი, ერთპარტიული სისტემა. ჩვენ წესით 30 წლის წინ ეს უნდა მიგვეღო და აი მაშინ ავწდით ამ გზას რაღაცა ბევრი რთული, ცუდი ისტორიული დამთხოვების გამო და ეხლა ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ბალტიის რესპუბლიკების შემდგომ საქართველო გახდეს პირველი ქვეყანა, აი ვოცნებო ვიკიპედიაში ხსნი ხოლმე, რომ პირველ ადგილზე გასული პარტია მიიღებს სადღაც 30-35%, მეორე ადგილზე გასული 15-20%, 1-6-7 პარტია გადალახავს ბარიერს. გამორიცხული არის ასეთი ტიპის პარლამენტში ის სიგიჟეები, რასაც ჩვენ უყურებდით ეს ათწლეულები. მეორე დიდი გარღვევა, რაც არის და ეს მე უთხარი კიდევაც იქ პრეზიდიუმში ხდომი ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რომ ჩვენ რეალურად პირველად ხდება, ხო, ეს თქვენ ეთერში, სხვა ეთერში, საერთოდ პოლიტიკურ სივრცეში, ყოლია თქვენ ეგეთი რესპონდენტი ოპოზიციური პარტიები და რომ ამბობს, რომ აი სწორი არის ეს გადაწყვეტილება, ძალიან იშვიათად ხდება, ხო, ეს ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ როგორც ყველა დასავლური დემოკრატიის ქვეყანაში, ისინი უწოდებენ ამას ფუნდამენტურ საკითხებს, ხო, ფუნდამენტურ საკითხებზე, როგორიც არის კონსტიტუცია, საარჩევნო მოწყობა, ქვეყნის ტერიტორიული მოწყობა, სასამართლო სისტემასთან დაკავშირებული საკითხები, გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ კონსენსუსით. ქვეყნის მიმდინარე მართვის საკითხები, ეხა იმას ვის დანიშნავენ ინფრასტრუქტურის მინისტრად, მაგას რა თქმა უნდა მთავრობა ჩვენ არ შეგვითანხმებს. მაგრამ აი ეს ფუნდამენტური საკითხები დღეს შედგა პირველი პრეცედენტი ძალიან ბევრი წლების შემდგომ, რომ რაღაცაზე შევთანხმდით და ჩვენ მოუწოდეთ ხელისუფლებას დღეს, რომ აი ეხლა ასეთივე წესით მივიღოთ საარჩევნო კოდექსი. რო ეხა ასეთივე წესით გადავწყვიტოთ აი ეს კრიზისი, რომელიც არის შექმნილი სასამართლო სისტემაში, ეს იქნება ისტორიული ნახტომი ჩვენ, აი ამოხტებით ამ რაღაცა არაფერი დიდი საწინააღმდეგო არ მაქვს პატივცემ უზბეკეთს და თურქმენეთს, მათ თავიანთი განვითარების გზა აქვთ, მაგრამ აი ამ უზბეკეთის და თურქმენეთის კალათიდან ამოხტებით და ჩავშდებით იქ, სადაც არიან ესტონელები და ლიტველები. თუ ეს მართლაც მოხერხ და რაც დღეს დაიწყე, ეს ალბათ ერთწლიანი ციკლი არის, როცა უნდა ერთი წლის შემდგომ წრედი შეიკრას. ეს იქნება ისტორიული გარღვევა საქართველოსათვის. მადლობა.